მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც სიახლეები გვაქვს, ძალიან კარგი სიახლეები გვაქვს. პირველ რიგში გეტყვით, რომ $4000 გვაქვს დეპოზიტზე, 4000 იმიტომ რომ 6000 ხომ მოვიგე წინაშე, 2000 დავხარჯე იმაში, რომ გათამაშებაში ჩავსვა ორი ახალი სკინი, 60 დალარიანი ჩავსვი ერთი დანა, Factory New, ესეც ყველა Factory New, აი ულამაზესი სკინებია რა. 5 დოლარზე არის 60 დოლარიანი Classic Knife-ი, 100 დოლარზე არის 700 დოლარიანი Bayonet Doppler ფაზა 2. ხო, ეს ჯერჯერობით გვაქვს კიდე, წესით მალე გათამაშდება, 3 დოლარი ამის დეპოზიტისთვის საჭირო, რომ ეს 800 დოლარიანი ბაიონეტი მოიგოთ Factory New ფაზა 2, ესეც თან ორი ცეცხლი უკიდია და რავი, წარმატებებს გისურვებთ პირველ რიგში. თუ 100 დოლარს დაადეპოზიტებთ, უფრო დიდი შანსია რომ ესეც მოიგოთ, ესეც და ნუ ეს რა თქმა უნდა. რაც რომ მეც დაადეპოზიტებთ, ანუ მით უფრო დიდი შანსია რომ ესე დაბალი დოლარში რომელიც არის, უფრო დიდი შანსია რომ მოიგოთ. წარმატებებს გისურვებთ. ასევე ამ ვიდეოში გეტყვით რომ პრომო კოდი ჯერჯერობით კი არა, ჯერ უფრო სწორად ამას გეტყვით და მერე ის კიდე რაც ერთი სიახლე გვაქვს. Zeronos რო გამოიყენებთ, 10% დაგემატებათ თან დეპოზიტზე, თან ამ გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, თან 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე ეს gift card-ები ხო დაგვრჩა ერთ ცალი, ბარემ ამასაც გავათამაშებ, რო აღარ გავწელო. 33 დოლარიანი gift cards გავათამაშებ, რომლის გამოყენებაც შეგიძლიათ აი აქედან, აი აქ უნდა ჩაწეროთ უბრალოდ. ამ ვიდეოს კომენტარებში, პროსტა კომენტარი დაწერეთ ერთი მხოლოდ, ანუ ორი კომენტარი არ შეიძლება რა თქმა უნდა. და მერე შემდეგ ვიდეოში ავარჩევ რენდომად უკვე გამარჯვებულს. მეორე დღეს დაიდება შემდეგ ვიდეო და ანუ ღამე გადავიღებ და რა კომენტარებს დაგროვდება, იქიდან გამოვავლენ ერთ გამარჯვებულს აუცილებლად შემდეგ ვიდეოში. ხო, gift card-ის 33 დოლარიანი გათამაშება ამ ვიდეოს კომენტარებში არ დაგავიწყდეთ. ასევე გადაგვემატა ორი სკინი გათამაშებაში აქ, ამას ცეცხლი უკიდია და ესენი ახლები არის და ესე რა, ძალიან მარტივად. იდეალურად ხდება ყველაფერი. პირად სვაპს რაც შეეხება, შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი ბონუსი ზერონოზე. კარგი. ეხლა რაც შეეხება 4000 დოლარს, რა ვუყოთ ამ 4000 დოლარს? ჩვენ გვინდა რომ ეს 4000 დოლარი გავაქციოთ მაგალითად, რავი, თუნდაც ისევ 600, იმიტომ რომ 2000 დოლარი დავხარჯე, რომ გამეკეთებინა გათამაშება. კარგი. რაც უფრო მეტი, მით უფრო უკეთესი, რა თქმა უნდა. 278 დოლარის დავგვიდო ესენი. ცუდია, აბა გლუვებიც. რამე კაი გლუვები დაგვიკიდა ამების დაგიდებას. მოდი ერთიც გავხსნათ ეს. არც ჩაულია არაფერ ნორმალურ. ეს რა არის? ვერც ვერ. კარგი, მოდი შემდეგი кейსი გავხსნათ ეს სამი ცალი. სანამ ფული გვაქვს ვატრიალოთ გიჟივით. ესენი რამდენის არის? ეს ძვირი რა, მშვენიერი. ჰოულის გავხსნათ სამი ცალი, მაგრამ რა აქვს ბიჭო, ამას ძალიან დიდი პროცენტი აქვს რა. ნუ ძალიან დიდი არა აქვს, მაგრამ ნუ აჰა. დაღარა იდიოტობები. დაგვიყარა იდიოტობები, კაი, ესეც გავხსნათ სამი ცალი. 1060 დოლარზე კი ჩამოვედით. ხო, აქ აპგრეიდები გვექნება ჩვენ სერიოზული რა. ვატყობ მე. ესეც გავხსნათ სამი ცალი. ისევ აპგრეიდებში თუ ვიზომ მე რაღაცას ხალხო. 99 17, ესეც გავხსნათ სამი ცალი. ცუდია. რამდენი დაგვრჩა? 627 დოლარი. 627 დოლარით მოდი გავხსნათ სამი ცალი ეს. სამი ცალი ეს. ეს Wildfire-ები რაღაც. ნუ. კარგი, რამდენი დაგვრჩა? 357 დოლარი. 357 დოლართ რას გავს ახლა იცით? ყველაზე ძვირიანი кейსი რომელიცაა, აი აჰა, ეს ხომ მომივა. დავაი. კაი რამე დაგვიდე. კაი, ამ იარაღმა ტვინი წაიღო უკვე რა, ამ კალაშნიკოვმა. აჰა, ერთი ეს და გვეყოფა.. ვერაფერი ვერ დავყარეთ ხალხო, რო იცოდეთ, იმიტომ რომ არაფერი არ დაგვიგდო. კაი, აქ რამდენი გვაქვს? 44 900 9. 22 დოლარიანი დაგვიგდო აქაც. რამდენი დავყარეთ აბა სულ? 3000, ნუ 1000 დოლარს მინუსში გავედით. კარგი, ჩვენ ძალიან ჩვეულებრივად შეგვიძლია ეხლა აი ამ ყველაფრის ანაზღაურება. მოდი პირველ რიგში დავიწყოთ ესე. 40 ცენტში დააგდე აქეთ, კარგი ხარ, მადლობა. კარგი, შემდეგი იქნება აი ეს 2x-ში მარჯვნივ მაინც ისევ მარცხნივ დააგდო. ყველაფერს მარცხნივ ვყრით, გასაგებია. კარგი, 2x მარჯვნივ. ისევ მარცხნივ? მარცხნივ არის ახლა, აბა რა, ყველაფერი მარცხნივ. უკვე ძალიან არ მომწონს ეს ამბავი. 2x მარცხნივ კიდე. ეხლა დავაგდო კარგი. რამდენი დოლარი გვაქვს? 1600. ეხლა ჩვენ უნდა გავარტყათ ხალხო აქ 6000 დოლარს. წინაზე რა დავაგდეთ ეს ხელთვანი, ხო? მოდი იყოს მედუზა ეხლა 24%, აუ ძალიან ცოტაა. ამდენჯერ დააგდო მარცხნივ. ამდენჯერ დააგდო მარცხნივ, მერე ერთხელ მარჯვნივ. სწრაფად დატრიალდი და ჩვენია. ეს თუ ყველაფერი სწრაფად დატრიალდა, ეხლა არის ჩვენი. უფრო სწრაფად უნდა დატრიალებულიყო. წავაგეთ ხალხო. მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ დღეს ძალიან კაი სიახლეები გვქონდა. მე ისევ ავალ აქ. რამდენზე საჭირო იმდენზე. კარგი, ამ ვიდეოში როგორც გითხარით ხალხო, ორი ახალი სკინი დაგვემატა გათამაშებაში. 300 დოლარიანი 5 დოლარში, 600 700 დოლარიანი 100 დოლარში და ეს გვქონდა 800 დოლარიანი 3 დოლარში. თუ 100 დოლარს დადეპოზიტებთ, მიიღებთ აი ამ სამივე სკინის გათამაშებაში მონაწილეობას, თან თუ 100 დოლარს დადეპოზიტებთ, ამაში უფრო დიდი შანსი იქნება, რომ გაიმარჯვოთ. ასევე გვაქვს gift card-ის გათამაშება, კომენტარებში უნდა დაწეროთ უბრალოდ ერთი კომენტარი, რამე ნებისმიერი და შემდეგ ვიდეოში აგარჩევთ რენდომად გამარჯვებულს. 33 დოლარიან ვაუჩერს გადავცემ, დაუკავშირდები აუცილებლად. პრომოკოდი ZERONO არის, რა თქმა უნდა. აი აქ უნდა ჩაწეროთ და რო გამოიყენებთ, დაგერცხებათ 10% ნებისმიერ დეპოზიტზე და 50 ცენტს გაფრთხილებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. მეტი რა ვქნა, ყველაფერს თქვენთვის ვაკეთებ, ხო? დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, პაკა.